ბრიტანეთში ხარ და გინდა თქვენი ვიზის სტატუსის შეცვლა? მე ანა ვარ და დღეს ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ. აუცილებლად მოესმინეთ ვიდეოს ბოლომდე და გამოიწერეთ მეტი საინტერესო ინფორმაციის მისაღებად. დავიწყოთ. პირველი, რა თქმა უნდა, უნდა შევამოწმოთ თქვენი მიმდინარე ვიზის სტატუსი. ვადა, ტიპი, პირობები, წინასწარ და არა ვიზის გასვლის ბოლო დღეს, რომ შეძლოთ ლავირება კანონის ფარგლებში. ასევე უნდა გადაამოწმოთ ოფიციალური ინფორმაცია gov.uk-ზე. ეს არის ყველაზე სანდო წყარო ვიზის შეცვლის ან გაგრძელების პირობების მისაღებად, სადაც ყველაზე სწრაფად ახლდება ინფორმაცია. მესამე, გვაქვს შეამოწმეთ შესაძლებლობები, მაგალითად, სტუდენტური ვიზის შეცვლა შესაძლებელია თუ სამუშაო მოწვევა მიიღეთ. მეოთხე არის, რომ დავგეგმოთ დროზე, აუცილებელი არის დროულობა. განაცხადი აუცილებლად უნდა გააკეთოთ ვიზის მოქმედების ვადის გასვლამდე. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება პრობლემა შეგექმნათ. ამისათვის კი უმჯობესია მიმართოთ იურიდიულ ექსპერტს ან ადვოკატს, თუ პროცესში ეჭვები ან სირთულეები გაქვთ. ეს დაგიცავთ დამატებითი დარღვევებისაგან და თქვენს მიზეზს უფრო მშვიდად მიაღწევთ. მეტი მსგავსი რჩევებისათვის გამოიწერეთ ჩვენი არხი და მიიღეთ მეტი საინტერესო რჩევები.